ქობულეთში საპატრულო პოლიციის თანამშრომელი სამსახურეობრივი ავტომობილით მგზავრთა მოსაცდელს შეეჯახა. შეჯახების შედეგად ნაგებობის ერთი კედელი მთლიანად ჩამოინგრა. შემთხვევა ეგრეთ წოდებულ კარიერის დასახლებაში მოხდა. როგორც თვითმხილველები იხსენებენ, ღამის საათებში თანამშრომელი ერთ-ერთ მოქალაქეს სისწრაფეში ეჯიბრებოდა, რომლის დროსაც იგი იქვე მდებარე მოსაცდელს შეეჯახა. მომხდარს ქობულეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ადასტურებენ, თუმცა უწყება შესაბამისი რეაგირებისთვის, შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის ამ დრომდე არ მიუმართავს. გამგებელი სუხან ევგენიძე ამბობს, რომ მგზავრთა მოსაცდელს თავად პატრულის თანამშრომელი შეაკეთებს. მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 2316 მუხლით დაიწყო, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს და ისჯება თავისუფლების აღკვეთა თით ვადით 6-დან 9 წლამდე. რაღაც უნდა შეება დაეჯახა საპატრულო საპატრულოს მანქანა, გატარებული იქნა კანონის შესაბამისად ღონისძიებები და ამ იმ პიროვნების მიერ ხდება იმ ზარალის ანაზღაურება. თვითონ პოლიციელი მოხდა მოსაცდელს. საპატრულოს მანქანა იყო თუ? საპატრულოს მანქანა, ის ახალი მანქანა მიერ გამოსული. ეჯიბრებდა ერთი მეორე და გეექცა რული ვაღარ დაეჯერა, შეასკდაოდა, დანარჩენი არ ვიცი. დანიშნულია და ტარდება შესაბამისი ექსპერტიზები, რის შედეგადაც დადგინდება შეჯახების მიზეზი. რაც შეეხება პატრულის თანამშრომლის ნასვამ მდგომარეობაში ყოფნას, გეტყვით, რომ პატრულ ინსპექტორს ჩაუტარდა ექსპერტიზა და ალკოჰოლური თრობის ფაქტი არ დადგენილა.